ნოტარიასთან პირდაპირ პოლიტიკური მოძრაობა დროას დამფუძნებელი არის ჩვენი სტუმარი ელენე მოგესალმებით მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის ორ საკითხზე მინდა თქვენი აზრი კითხოთ პირველ რიგში კლანთან დაკავშირებით მინდოდა დღეს თქვენთან საუბარი რის მოსწრებას ცდილობს კლანი რატომ დგამს იმ ნაბიჯებს რასაც დგამს და შეიძლება თუ არა ის იქცეს აუღებელ ციხესიმაგრეთ რომელიც შემდეგ უკვე რაც არ უნდა კანონმდებლობა შეიცვალოს ვერანაირად ვეღარ დაიშალოს, მაგრამ მოდით დღეს პროკურატურის ბრიფინგზე ვისაუბროთ პირველ რიგში თქვენზე, რა შტაბი შეიძლება დატოვა პროკურატურის ბრიფინგმა, რომელზეც მან თქვა, რომ ვერა ივანიშვილის, ირაკლი ღარიბაშვილის და ანზორ ჩუბინიძის საუბრები არის დამონტაჟებული და არის შეცვლილი მთლიანად კონტექსტი, არის სიტყვები, გადაბმული ფრაზები, ბგერები არის გადაბმული ერთმანეთზე და აკინძულია რაღაც სიტყვები და მაგალითად ჩვენ როგორ გვესმის მინისტრები სინამდვილეში ის არის მინი მილისტები და ჩვენ გვესმის მინისტრები ისევე როგორც ჩვენ გვესმის ანტონია სინამდვილეში და ჩვენ ვამბობთ რომ არის ტრი და ასე შემდეგ რატომ დასჭირდა რატომ გამართა ეს ბრიფინგი და რა გითხრა ამ პროკურატურამ ნუ ეს კიდევ ერთი დასტური არის პრინციპში ყველასთვის მოსალოდნელი იმისა რომ პროკურატურა დღეს ემსახურება არა სიმართლის დადგენას, არა კანონს ემორჩილება და ემსახურება, არამედ პირდაპირ ემსახურება უფლისწულის და ბატონის, ანუ ვიძინა ივანიშვილის ოჯახის ინტერესებს, მათ ჩათვალეს აუცილებლად, რომ აი ეს რაღაც აბსურდული ბრიფინგი გაეკეთებინათ იმისთვის, რომ ეთქვათ, რომ აი გამოვიძიეთ და აბსოლუტურად იქ არაფერი არ მომხდარა, თან პრინციპში თუ ქავირცენ ფაქტებს სრულად ეწინააღმდეგება იმ რეალობას, რაც ჩვენ იქ მოვისმენთ და მათ შორის ეწინააღმდეგება პერა ივანიშვილის მხრიდან საუბარსაც, რომელიც არის დათმული საუბარი, რაც იყო იმედის ეთერში, ანუ აბსოლუტურად ურთიერთ გამომრიცხავი არის, რასაც თლიანობაში ამ თემაზე ლაპარაკობენ, თან ჩვენ ნახეთ კონკრეტული სოციალურ ქსელში ხალხი, რომელიც საუბრობდა მათთან კომუნიკაციაზე კრიტიკის შემდეგ. ამიტომ ეს არის პირდაპირ ესეთი მსახურება, ემსახურენ და უთხრეს, რომ არ ინერვიულოთ ბატონო ბიძინა, ჩვენ ისეთი მაგრები ვართ, რომ ამ საქმეს გადავფაროთ. მეორე ძალიან საგანგაშო არის ამ ყველაფერში ის, რამდენად შეურაცხყოფელია ეს ჩვენთვის და მოქალაქეებისთვის, ხო? ანუ ჩვენ ვთვლიან აბსოლუტურ ბრიყვებად, რომელსაც შეგიძლია ყველაფერი მიყიდო, აბსოლუტურად ყველაფერი თქვა, რაღაცა კომიკური იყო ეს რაღაც სიტყვების კომპილაცია, არ ვიცი, საიდან მოიფიქრეს ეს რა სიტყვებია საერთოდ. ანუ მიაჩნიათ, რომ რასაც უნდათ, როგორც უნდათ მოგასაღებენ და დარქმევენ ამას ინსტიტუტის, პროკურატურის რაღაც განცხადებას. ეხა სასამართლო საკითხის ამაზე მიგმულია, ხო, რატო აკეთებს ამას ივანიშვილი? მე სხვა ჩვენს დღეს ნაზიჯანესაშვილის მუშაობის ბოლო დღე იყო საბჭოში და მინდა საგანგებო ძალიან. ეს არის ჩვენი შემდეგი სტუმარი, თქვენს შემდეგი და ჩვენთან ერთად. დიახ და მე საგანგებო მადლობა მინდა უთხრა ნაზის იმ მხილებისთვის, ბრძოლისთვის, როგორ იმ პრინციპულობისთვის, გამბედაობისთვის, რასაც ის აკეთებდა საბჭოში, პრაქტიკულად ის რო არ ყოფილიყო, ძალიან ბევრი რამე კიდე დაფარული იქნებოდა საზოგადოებისთვის და რის ფასად როგორ უჭირდა მას იქ წარმოუდგენელ სტრესში მუშაობდა, მათ შორის აი მორალური და არც ყველა ფსიქოლოგიური წნეხი, ამისნა მიუხედავად ნაზი ჯანეზაშვილმა პირველი წუთიდან ბოლო წუთამდე ის ემსახურა იმ იდეას, რისთვისაც ის იქ იყო და ამისთვის მას დიდი მადლობა. ეხლა რატო შვება ამას ბიძინა? იმიტომ რომ ეს არის, თან რატო შვება დემონსტრაციულად შვება, ხო, ამ შანმიშელის შეთანხმების შემდეგ, ელჩების განცხადებების შემდეგ, ამ ხელა პროცესების შემდეგ ის ღია დემონსტრაციულად ამბობს, რომ არა, სასამართლო რაც არ უნდა მოხდეს არის ჩემი, იმიტომ რომ ეს არის ძალაუფლების საყრდენი. ის ამბობს, რომ მე ვიტაცებ ძალაუფლებას და ამ მოტაცებაში ერთ-ერთი ჩემი ღერძი არის სასამართლო, იმიტომ რომ აი რო ავიღოთ არჩევნები, გარდა იმისა, რომ სასამართლოს არ არსებობა ნებისმიერ მოქალაქეს საფრთხეს უქმნის და უსამართლობას, ნებისმიერ კორუმპირებულ შინოვნიკს უქმნის კომფორტს, სასამართლო, რომელიც არჩევნები, რომელიც ძალაუფლების ცვლილების ინსტიტუტია, ხო? ჩვენ რო ყავდეს ძლიერი სასამართლო დაამტკიცებ, რომ უბრალოდ დაყალბდა არჩევნები და ამის დაშვებასაც კი ძირკვავს, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილი და ამას ძალიან ღიად აკეთებს. ოღონდ, რა თქმა უნდა, სამომავლოდ
აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ არის ამ ყველაფრის ცვლილების თუ იქნება პოლიტიკური ნება და ამაზე. აი ელენე, რა მინდა გითხოთ, დიმიტრი გრიტიშვილი მაგალითად დღეს ამბობდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი, რომ შალმიშელის დოკუმენტი მათთვის არ ნიშნავს არაფერს, სანამ ის არ აისახება კანონმდებლობაში. ისინი რაღაც პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერ შეასრულებენ და შალმიშელის დოკუმენტი მათთვის არ არის სავალდებულო შესასრულებელი და ამის გამო ვერ შეაჩერებენ მოსამართლეთა დანიშნვის შერჩევის პროცედურებს და ეს ყველაფერი უნდა გაგრძელდეს და ლოგიკურ დასასრულამდე მივიდეს, ხო? შალმიშელის დოკუმენტში გაწერილი მართსაჯულების რეფორმა შესაძლოა ძალიან დიდი ხნის შემდეგ დაიდოს როგორც კანონი, ხო? მანამდე თუ ყველაფერი რაღაცა ლოგიკა ამ ლოგიკას რას უპასუხებთ პირველ რიგში? აი რა გითხარით და მე მინდა ცოტა დრო დავიწყო და ამიტომ ორ კითხვას დაგისვათ პრაქტიკულად და თუ ეს პროცესები მორჩა და შედგა ეს დაკომპლექტდა მოსამართლეთა კორპუსი რაც არ უნდა კანონმდებლობა შეიცვალოს რაც არ უნდა შალმიშელის დოკუმენტს რაც არ უნდა მოყვეს როგორ შეიცვლება ეს ყველაფერი ხო არ გამოყრით მე იმ არსებულ მოსამართლეებს რეპრესიებს ხო არ ჩაატარებთ აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს ყველაფერი პოლიტიკური ცვლილებები თუნდაც მოხდეს მე ხო ნუ პირველ რიგში ხო გრიტიშვილი რასაც ამბობს სწორედ ეს რო არ იქცეოდეს გრიტიშვილი ამას მოაწერა ხელი ქართულმა უცნებამ იქ პირდაპირ წერია რომ პოლიტიკურია ჩვენი მართსაჯულება და იქ პირდაპირ წერია რომ ეს პროცესები უნდა შეჩერდეს ამიტომ მისი განცხადება უბრალოდ შინაარს მოკლებულია აბსოლუტურად და ეს პასუხისგებლობა არის ქართულ უცნებას ვინ არის გრიტიშვილი აბსოლუტ არავინ არ არის ის არის აი ამ მორჩილებაში მყოფი დავალების შემსრულებელი შესაბამისად ამას აქვს პოლიტიკური გადაწყვეტა პოლიტიკური ნება რომელსაც ხელი მოაწერდა და დაარღვია ქართულმა უცნაურმა როგორც შარმიშელის სხვა პუნქტები ეხლა რაც შეეხება სამომავლოდ ეს როგორ უნდა შეიცვალოს ძალიან მარტივად არასამთავრობო სექტორის პოლიტიკური პარტიები ამაზე ძალიან ბევრია ნამჯელი რომ ის არაკონსტიტუციური გადაწყვეტილებები როგორც მიიღო როგორც იყო არჩეული რა თქმა უნდა ჩინჩალძე და მურუსიძე ვერ იქნება ვერ დარჩებიან იქ და ვერ გააგრძელებენ ამ კლანის მართვას ამიტომ დიახ რამდენიმე მოსამართლე აი ესეთი კლანის ღერძი ვინც არის აუცილებლად მათ უნდა შეუწყდეთ ეს არანაირი რეპრესია არ იქნება ეს უნდა იყოს გამჭვირვალე ღია პროცესი და მე მინდა გითხრათ რომ არსებობენ მოსამართლეები რომლებიც უბრალოდ დღეს ან ვერ ბედავენ ან ნაკლებად ბედავენ ან ბედავენ მაგრამ დიდი გავლენა არ აქვს არსებობენ მოსამართლეები რომელსაც უნდათ კეთილსინდისიერად მუშაობა უბრალოდ კლანი მათ ჭამს ამიტომ კლანის დაშლა იქნება ამოცანა კლანი უნდა დაიშალოს რა თქმა უნდა არანაირი რეპრესია და ეს არ უნდა იყოს ვიღაცის დევნის პროცესი მაგრამ ამის აბსოლუტურად სამართლებრივი კონსტიტუციური გზები არსებობს ამაზე ბევრჯერ გვიმსჯელია ნაზიც ალბათ ძალიან კარგად გეტყვით ეკა გიგაური ბევრი არასამთავრობო ამაზე გამჯერა და ეს პოლიტიკური ნება თუ იარსებს ამის სამართლებრივი გზები არსებობს ბოლოს მინდა კითხო დღეს სალომე სამადაშვილი გამოვიდა ინიციატივით რომ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს მივმართოთ იმისათვის რომ მოსამართლეთა ნაწილზე მათ დააწესონ სანქციები თქვენ რამდენად რეალისტურად თვლით ამ იდეას და რამდენად ნუ დისკომფორტის შექმნა არის მიზანი კლანის წევრებისთვის ბუნებრივია, მაგრამ რამდენად ეფექტური იქნება ეს? მაქსიმალური ალბათ რა სანქცია შეიძლება იყოს, რომ დაუშვათ გადაადგილება შეუზღუდონ ცივილიზებულ სამყაროში? არ ვიცი, თქვენ როგორ ხედავთ ამ ამბავს? Ну, ამ ხალხისთვის დასავლეთის კომფორტი და ასე ვთქვათ, იქ ყოფნა და მათ შორის გადაადგილება ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, ეს იქნება სერიოზული დარტყმა, ეს იქნება ასევე სერიოზული პოლიტიკური სიგნალი, რომ ესე არ არის, რომ ყველაფერი გაზდიც ამ კლანს და ზოგადად ქართულ ოცნებას. მე ახლა რა თქმა უნდა წინასწარ და ევროპელების ნაცვლად ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს საკმაოდ რეალისტური სცენარია იქიდან გამომდინარე, რომ შარმიშელის დოკუმენტის ხელმოწერამდე სანქციების თემა უკვე იყო საკმაოდ მწვავე და ღიად ნათქვამი ჩვენი პარტნიორებისგან, ევროპელებისგანაც გავიხსენოთ ასევე სენატში მოსმენა, სადაც გვარებით ჩამოთვალეს ეს ხალხი და აბსო კლანს ეძახდნენ პირდაპირ. ამიტომ ამ შარმიშელის დოკუმენტის ელჩების ესეთი შეურაცხყოფა ამ პროცესში ნამდვილად არის იმის წინაპირობა, რომ პოტენციურად ეს პროცესი თუ ესე გაგრძელდა, დიახ, დაწესდეს სანქციები ამ კლანის ძირითად ხალხს. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ელენე ხოშტარია, პოლიტიკური მოძრაობა დროას ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ ნაზი ჯანეზაშვილი, ლევან სამუშია, ეკა ბესელია იგივე თემაზე. რატომ ჩქარობს კლანი და ხომარ ხდება მისი პოზიციების იმდენად გაძლიერება, რომ ის საბოლოოდ იქცეს აუღებელ ციხესიმაგრედ.